საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობის მეცნიერებების სკოლის სახელით დღეს გაგიზარებთ საინტერესო რჩევებს პირისხუდან ცუდი სუნის შესახებ. Ну, პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ამას სახელი ქვია და ეს სახელი გულისხმობს ჰალითოს. ჰალითოს. Რატომ დაიცოდე, რომ სახელი ქვია ჰალითოს? Ну, იმიტომ, რომ მოიძიებ მასზე უფრო მეტი ინფორმაციას, ხო? Როცა უბრალოდ ჩაწერ თქვა საძიებო სისტემაში პირისხუდან ცუდ სუნს, იქ ბევრს ვერაფერს მოკრავ ხელს, მაგრამ როცა შემას ჩაწერ თქვა ჰალითოზის სახით, შენ უკვე შეგიძლია მასზე მიიღო ამომწურავი ინფორმაცია. Მაგრამ მე დღეს მინდა, რომ უფრო მეტი გითხრა ამ პრობლემის შესახებ. ჰალითოზი ბევრს აწუხებს. Ну, логикуриа შეაწუხებთ, იმიტომ რომ პირისხუდან ცუდი სუნი უამრავი რაღაც შეიძლება იყოს გამოწეული. დაწყებული საკუთრივ პირისხუდან დამთავრებული კუჭით. Საქმე მას შეიძლება რომ ანუ პირისხუდან ცუდი სუნი იმდენად არის შემაწუხებელი, რომ წყვილებს შორის შეიძლება ურთიერთობის გაფუჭების მიზეზი გახდეს. Ამის გამო ადამიანები ვარდებიან შფოთვაში, დეპრესიაში ძალიან განიცდიან და უბრალოდ ვეღარ საუბრობენ ხოლმე, იმიტომ რომ არ სიამოვნოთ, რომ ეს პირისხუდან ამოვსდით ასეთი არასასიამოვნო მძაფრი სუნი. Ეს განსაკუთრებით რო შეინიშნება ხოლმე დიდი საათებში. Ეს გასაგებიც, ამიტომ როცა შენ მთელი ღამე გძინავს, პირისხუში ნაკლები რაოდენობით ჟანგბადია, ნაკლები რაოდენობით ნერწყვია, პირისხუ მშრალია. Ამის გამო მასში ბაქტერიები მრავლდებიან, რომ მრავლდებიან იქ არსებულ საკვების ნარჩენებს, აფერმენტირებენ, მიიღება უამრავი რთული ქიმიური ნაერთი, მათ შორის ინდოლი, სკატოლი, გოგირდწყალბადი, პოლიამინები და სხვები, რომელთაც აქვს ძალიან ცუდი, არასასიამოვნო სუნი. Da, mi se cam okay, rogorski pisca, ca să se lisumi amodis, sa tau sa tito nat suhteba. Magram zogger, aset ia da mine bi veram ce vero mat pirdan su disuni aut. Mi-a chlamit da gitratu, raicus, piris hudan sudsuns. Odi ia se getui. Șem trovata, otmutsta, hud procent, și anu ce roavi hud, cuat, aset ia da mine, visa spiris hudan su disuni aut, otmutsta hud, problema e kneba, ușuot piris huși. Hombra, logicuria. Da mai sad, rogorci se iese kneba ena. Ადამიანთა ძალიან დიდ ნაწილს ენაზე, კერძოდ ენის ზურგზე, ანუ რო პირს რო გავაღებთ და დავინახავთ ხოლმე ენის ზედაპირს, ეს არის სწორედ რომ ენის ზურგი. ენის ზურგზე აქვს ეგრეთ წოდებული ბიოფილმი. ბიოფილმი ეს არის ბაქტერიების გროვა, რომლებიც იქ არსებობენ და როცა ჩვევიღებთ საკვებს, იმ საკვებს აფერმენტირებენ. შესაბამისად მიიღება აი ეს ნაერთები, რომლებიც ჩვენ უკვე ვახსენეთ, ამის გამო ადამიანს შეიძლება ჰქონდეს პირისხუდან ცუდი სუნი. ამიტომაც არის რომ იმ ადგილის თქვათ მექანიკური თქვათ დამუშავება ერთ-ერთი გზა შეიძლება იყოს პირისხუდან ცუდი სუნის მოსაშორებლად. ენას რომ ჩვენ თავი დავანებოთ, პირისხუდან ცუდი სუნის მიზეზი ასევე შეიძლება იყოს საკუთრივ ღრძილების პრობლემაც. მათ შორის სწორედ რომ გინგივიტი. Როცა ადამიანს აქვს ღრძილების ანთების დროს თავისთავად ბაქტერიების გამრავლება კიდევ უფრო ჭარბია, გოგირდშემცველი ნაერთები კიდევ უფრო ბევრი მიიღება და თავისთავად თუ ეს ღრძილების ანთება არ მოაგვარე, პირისხუდან იქნება ცუდი სუნი. ცოტა უფრო ზევით ავიდეთ. ახლა შევხედოთ უშუალოდ კბილებს. Tu ადამიანს აწუხებს უშუალოდ კბილების პრობლემა, აი მათ შორის კარიესი. კარიესი რო კარიესია, იმასაც შეუძლია გამოიწვიოს პირისხუში ცუდი სუნი. Ხო, ბევრს უბრალოდ გააღებს პირისხუს, ჩაიხედავს, ნუ არაფერი არ მოქვს. Ნუ შენ უბრალოდ ვერ ხედავ კარიესს, რომ ის როგორ არ გაქვს. კარიესი როცა ჩდება, ამ შემთხვევაში პირისხუში, ამ კბილების ზედაპირზე არის დეფექტები, რომლებშიც შეიძლება დარჩეს საკვების ნარჩენები, მასში გამრავლდება ბაქტერია და იქნება პირისხუდან ცუდი სუნი. ამიტომ თუ კარიესი არის, ის უნდა მოგვარდეს, თუ ადამიანს ექნება თავისთავად პირისხუში ცუდი სუნი, ხო? გარდა კარიესისა, დაფიქრდი ახლა, თუ კარიესის დროს საკვები მასში რჩება, თუ კბილი არ იქნება პირისხუში, ეს ხო ხე შეუწყობს პირისხუდან ცუდ სუნს. ლოგიკურია რომ შეუწყობს. თუ არ იქნება კბილი, თქვა რომელიმე, ამ შემთხვევაში იმ ადგილას საკვების ნარჩენები დარჩება, გამოხეხვის დროს მისი მოშორება გართულდება, ბაქტერიები გამრავლდებიან და ფერმენტირებენ, მიიღება უამრავი გოგირდშემცველი, აზოტშემცველი ნაერთი, იქნება პირისხუდან ცუდი სუნი. მოკლედ რომ ვთქვა, თუ პირისხუში არის პრობლემა, ის უნდა მოგვარდეს არა უბრალოდ ჯაგრისით და თქვა სავლებით, არამედ ისე როგორც საჭიროა, ანუ ექიმთა მისვლით. Gaucetaba pirisxurs. Kidura sheizdeba iqos mizezi pirisxudan tsudis sunisa. Modi ase getqvira. Vitsi zalyan bevri patsienti romlebats imkunales. Es chaitares, is chaitares, amas mikheres, imas mikheres, magram es pirisxudan tsudis suni maits ver moishores. Rato mitrom am shemtkhovashi problema ariqo pirisxurshi. Problema iqo magalitat tsxvirisxurshi. Rots adamias aqs tvkat riniti da tsxvirisxurshi mas aqs sekreti. Es sekreti tavistova chamodis mere pirisxurs ukananakhvelis gavlits aqlapavisken, kho? აი ეს ჩირქოვანი სეკრეტი შეიძლება ძალიან მარტივად გახდეს პირისხუდან ცუდი სუნის მიზეზი. ამიტომ ცხვირისხვის პრობლემა ხელს უწყობს პირისხუდან ცუდ სუნს.
aramartot scrisrom. Asta e gătit cu trom sacul triu, ciagrebis problemas. Ciagrebis problemas, matanteba scuia, sinusiti, istalian pe rusahei, ia snobili. Eșire bai rost cu prontiti, eșire bai rost haimoriti. Roca aiz problemaris, ac, ciagrebi grodeba, cirki, cirki grodeba, mere e cirki soiți tauistau cudi suniaus, cadmodis scuiri scruși, mere piri scruși, dar mere ciagla bai ușadis. Am eșire bai țarie martiot ca moițios, piri scrudan cudi suni. Modia ha stau procoi ce ați avut. Aramarto tsuiris hroci aghebi da piriscroa, piridan tsulisumis mizezi, asve shireba iqos khakhis problemebits. Tu adamias khakhis anteba aqs, amnat shireba gamoitsios, ikve tonzilebis anteba shireba iqos mizezi. Chota kvevit saqlapavis divertikulebi. Tu saqlapavshi aris divertikulebi, mashinim divertikulebshi chajdeba saqvebi da ikneba piriscrodan tsudisuni. Kidev upro kvevit, kuchro chavidet. Cucis asev shireba iqos mizezi, piriscrodan tsudisunisa da pikti. Tu șen gazoheb scoat refluxi, asta este problema, romistro sa scuze și ctau și șemul de saglapauși, este mai stișnat strum marim și vațalie, martio tamu a periscuși, dar roiusi ca o ploras, cam uiți o stau și stau periscudan, sud sunt schom, gardam să mohteba, regugit irebat. Anul este rasișnat, este mai stișnat strum, are marto marim și o amua. Sacobis n-ar ce nebiți, logicul era strum ceame, iscuce de amua hlauca, i se ucam periscuși, da, este n-ar ce nebi bacterii bisvin boihmaleba, da, i se ucneba periscudan, sud sunt. Anul martio a trăut cu at. Piriscrodan, tsudisunis, mizezi, holotvis, piriscruși, araris. Eșe este baihos, tsuiriscru, eșe baihos, ciagrebe, eșe baihos, haha, eșe baihos, saglapa, eșe baihos, cuci, hvizriski. Ogon, aha, ucau, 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 Esta o debară, magram, ceveluba. Meore, colaze gavcelebuli, zia, piriscudan, sudisunisa. Meore, colaze gavcelebuli. Amitom ceveluba, stui stavi sa redeba, etertis sau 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 etertis s